Ეკოლოგიური სამართლის ცენტრი მერის მაღალჩინოსნების დასჯას ითხოვს. ცენტრის წარმომადგენლებმა იპოდრომის ტერიტორიაზე სარეკრეაციო ზონის გაჩეხვასთან დაკავშირებით მასალები პროკურატურაში შეიტანეს. ორგანიზაციის თავმჯდომარის ნიკოლოზ ჟავანიძის განცხადებით ხელისუფლებამ ინვესტ კაპიტალთან დადებული ხელშეკრულება დაარღვია და მაგისტრალის გაყვანა თვითნებურად გადაწყვიტა. Თბილისის მერის ხელმძღვანელმა პირებმა, ტექნომოწყობისა ზედამხედველობის სამსახურის მესვეურებმა გააჩანა ეს იპოდრომის ტერიტორია, მოიჭრეს ასეულობით ძირხე და ეს არის სისხლის სამართლის კოდექსის დანაშაული ხებუჩნარის უკანონო გაჩეხვა, ეს 303 მუხლია, აგრეთვე იკვეთება სამსახურეობრივი უგრილობა მერის მაღალჩინოსნების მხრიდან, ეს არის 342 მუხლი და ყველა ამ ფაქტებზე ვითხოვთ რეაგირებას პროკურატურისგან და დასჯას მერის მაღალჩინოსნების მხრიდან.